Telekompania CNN კონფლიქტის ზონას ეწვია. Რუსეთ საქართველოს ომის შესახებ საუბარს ივან ვოტსონი ქრონიკის მოდელირებულ გამოშვებაზე საუბრით იწყებს. ერთი თვის წინ ნახევარი საათის განმავლობაში საქართველო კვლავ რუსეთთან ომში აღმოჩნდა. Telekompania იმედმა რუსეთის ჯარების საქართველოს ტერიტორიაზე შეჭრა გაათამაშა. Მოგვიანებით არხის ხელმძღვანელობა მოსახლეობის პანიკაში ჩაგდების გამო ბოდიში მოიხადა, თუმცა ბევრისთვის და მათ შორის ანა ჩევაიძისთვის ეს დაგვიანებული აღმოჩნდა. But for Anno Chevaitze, he was already too late. Რატომ უნდა რომ ეს საშინელება მე და ჩემნაირდევნილ ადამიანებს კიდევ ერთხელ განგვაცდევინა? Anno Chevaitze სოფელ ერგნეთში ერთ ოთახში ცხოვრობს. მისი საცხოვრებელი სახლი ომის დროს მთლიანად დაიწვა. 2008 წლის აგვისტოში ათასობით ქართველი საკუთარ ქვეყანაში დევნილად იქცა. აქ ცხოვრობ ყველა ადამიანს საკუთარ სახლში დაბრუნებას ურს, თუმცა მათი გარმიდამო ამჟამად რუსული ჯარის მიერაა ოკუპირებული. ამ თემზე რუსეთ-საქართველოს საერთო საზღვარი გადის. სულ ახლახან საზღვრის ერთი მონაკვეთი გაიხსნა, თუმცა ქვეყნებს შორის ურთიერთობა კვლავ დაძაბულია. Თავრობები ხელს კვლავ ერთმანეთისკენ იშვერენ და ერთმანეთს ადანაშაულებენ. რუსეთის პოლიტიკური სურვილია, რომ საქართველოსთან ასეთი ურთიერთობა ჰქონდეს. აცხადებს საქართველოს მთავრობის მეთაური. თუმცა ანა ჩევაიძესა და მის მსგავსად დევნილი ათასობით მოსახლეობისთვის მსგავსი ვითარება იმედის მომცემი არაა. როგორც ასეთი თუ თვითონ აი თავრობა არ მორიგდა. ანუ ამბობს, რომ თუ თავრობების შეთანხმებას ვერ მიაღწევენ, მაშინ უკეთეს ცხოვრებაზე ფიქრი შორეულ ოცნებად დარჩება.